ჩვენ ყველაზე მეტი რაც შეგვიძლია მეორე ადამიანის გავაკეთოთ, ეს არის მოვანდომოთ. მაგრამ რა შემთხვევაში მოვანდომებ? თუ შენ თვითონ არ ხედავ შენში იმას, ვინც უნდა გახდე. იმიტომ შენ რო შეგხედავს, დაუშვათ მორწმუნე ხარ, მე ვარ მაზიარებელი ქრისტიანი, შენთან მოვდივარ ათეისტა. და გეუბნები, ო შენ მაზიარებელი ხარ? შენ არ იცი, ო შენ თუ არ ეზიარები დაიღუპებ. ბიჭო, ეს მიყურებს. ამის ღმერთი რა მინდა, ეს რას გავს თვითონ და ამის ღმერთი, მე რო ახლა დავიწყო ამაზე უარესი გავხდები, არ მინდა ბიძია წადი შენთვის. მე როდის მომანდომებ, იცი, როდესაც ღმერთზე კი არ დამიწყებ ლაპარაკს. არამედ შენში დავინახავ ღმერთს და ამის ღმერთი მინდა. ახლა შენ რო ოსტატი ხარ რაღაც. და მოვიდე შენთან შეგერდი. ბიჭო და რო გაიხადე და სკილეტივით ხარ და ამ დროს გიწერია რომ შენ ბიცეპსებს დაუყენებ, ესეც გახდი, ისეც გახდი და შენ თვითონ ფეხი ვერ აგიწევია, მოძრაობებს ვერ აკეთებ. გიყურებს, ეს შეიძლება მეორე დღეს მოვიდე, მესამე დღეს არ მოვა შენთან. იმიტომ რომ რა უნდა ისწავლო შენგან შენ რაც არ იცი. პრობლემა ეგ არის რომ შენ ადამიანზე უნდა იყო, ანუ შენი ცხოვრებით წესი თუ მართლა გინდა იმან ღმერთის კი არ, შენ კი არ უნდა მოუწოდო იმას, შენ თვითონ უნდა იყო ნიმუში იმის და ის შენ გიყურებს, შენ ღმერთს ის არ ხედავს.